ცნობილი შანსონიე შარლ აზნაური უკვე თბილისშია. ის ხვალ ახალციხეში კონცერტს გამართავს. განახლებული ისტორიული ახალციხე საზეიმოდ გაიხსნება. შარლ აზნაური კონცერტს ქალაქის უძველეს უბანში, რაბატში გამართავს. ცნობილი მომღერალი და მუსიკოსები უკვე საქართველოში არიან და მათ სასტუმრო თბილისი მარიოტი მასპინძლობს. იმყოფება ჩვენი კორესპონდენტიც, სალომე ბენაშვილი. სალომე, როგორია შარლ აზნაურის გეგმები, ვიდრე ის ახალციხის კონცერტზე გამოვა? Дяк Георги, დღეს დილი ჩალაზნაურის დილის 3 საათზე ჩამოფრინდა თბილისში 25 კაციან შემოქმედებით ჯგუფთან ერთად და ამ დროისთვის ის თბილისი მარიოტში ჯერჯერობით ისვენებს, თუმცა ძალიან მალე მას აქვს უკვე პირველი შეხვედრა მის პრემიერ-მინისტრთან ერთად, შეხვდება სომხეთის ქართულ დიასპორას და მათ ექნებათ ძალიან საკმაოდ ბევრი დრო იმისთვის, რომ საინტერესო კითხვები დაისვას და მიიღონ მისმა თაყვანის მცემლებმა ასევე საინტერესო პასუხები. ასევე წინასწარ არ არის ჩვენთვის ცნობილი, თუმცა აქვს რამდენიმე გეგმაც, რამდენიმე ადგილი თბილისში შერჩეული იმისთვის, რომ მოინახულოს. თუმცა ყველასთვის კარგად ცნობილი არის, რომ შარლ აზნაური დღეს ჩამოვიდა საქართველოში უფრო ბევრად უფრო სახალხო და ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ვიზიტით. ის ხვალ ახალციხეში ოფიციალურად გახსნის ერთწლიანი მუშაობის შემდეგ განახლებული რაბატის ციხეს და მისი კონცერტი იქნება საზეიმო კულმინაცია სწორედ ამ განახლებული ციხის გახსნის. რაც შეეხება თავად კონცერტს, ჩვენ გავესაუბრეთ მენეჯერს. მისი თქმით, შარლ აზნაური მზად არის, რომ იგივე დონის და ასევე უმაღლესი ხარისხის კონცერტი წარუდგინოს იქ შეკრებილ საზოგადოებას და ის ყველასთვის საყვარელ და ცნობილ ჰიტებს შეასრულებს. მე ვარ შარლ აზნაურის მენეჯერი. ახლა თბილისში ვიმყოფები და ძალიან მოგწონს. კარგი და მზიანი დღეა. ახლა ვაპირებთ ახალციხეში წასვლას, სადაც კონცერტი უნდა ჩავატაროთ. დარწმუნებული ვარ, ძალიან ლამაზი ღონისძიება გამოვა, რადგან ამინდი ნამდვილად ხელს გუწყობს. დღეს დილის 3 საათზე ჩამოფრინდა ჯგუფი, 25 კაციანი ისვენებენ ახლა სასტუმროში. ტექნიკური ჯგუფი 9:00 საათში უკვე მიემგზავრება ახალციხეში, რათა ბოლო დეტალები ასე ვთქვათ, გაიარონ ჩვენ ტექნიკურ პერსონალთან ერთად და სცენა მოამზადონ. ხვალდილიდან დაიძრებიან ახალციხესკენ მუსიკოსები და შუა დღეს უკვე ბატონი აზნაური თავის თანმხლებ პირებთან ერთად ჩავა ახალციხეში. საღამოს ველოდებით ძალიან სასიამოვნო, ძალიან საინტერესო კონცერტს. როგორც უკვე მოისმინეთ, შემოქმედებითი გუნდი გაემგზავრება უკვე დღეიდან ახალციხეში. შარლ აზნაური კი ახალციხეს ეწვევა ხვალ, შესაბამისად ხვალ ელიან უკვე რაბატის ციხეში მის საყვარის მცემლებსაც. თუმცა ის ადამიანები, რომლებიც ვერ მოახერხებენ ახალციხეში ჩასვლას, შეუძლიათ რომ ამ ნამდვილად შესანიშნავ კონცერტს თვალი ადევნონ რუსთავი ორის ეთერით.